მოგესალმებით ანალიტიკას მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ კვირის მთავარი ამბების და ტენდენციების ანალიზით გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის პირდაპირ ეთერშიც აპრილში საქართველოს ეკონომიკა 16.6% შემცირდა ამას აჩვენებს ანგარიში რომელიც აქ სტატმა დღეს გამოაქვეყნა და რომელშიც 2020 წლის აპრილის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები აასახულეს აქ სტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ ცოტა ხნის წინ პირადად განმარტა ის თუ რამ გამოიწვია ასეთი კლება. 2020 წლის აპრილში საქართველოს ეკონომიკა შემცირდა 16.6%. შემცირების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა სექტორში, სამთომობოებითი მრეწველობის დარგის გარდა. დარგი, რომელმაც ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილი შეიტანა კლების მიმართულებით, ეს გახლავთ. Პირველი მშენებლობა, შემდეგ მოდის ვაჭრობა, შემდეგ დამამუშავებელი მრეწველობა. 16.6% ბოლო 10 წლეულის მანძილზე ეს კონკრეტული თვის განმავლობაში ეკონომიკური ვარდნის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია პრაქტიკულად სრული ლოკდაუნის შედეგი. აქვე ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ დღესვე საქსტატის ვებგვერდზე გამოქვეყნდა 2019 წლის აბსოლუტური სიგარების მაჩვენებლებიც. აქ განახლებული სტატისტიკა აჩვენებს, რომ წინა წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 0.6%-ით არის შემცირებული, თუმცა მაინც მაღალი რჩება შარშანდელი მდგომარეობით სიგარების აბსოლუტური ზღვარსკვლავით ქვეყნის მოსახლეობის 19.5% იმყოფება. ეს კი თავის მხრივ COVID-19-ის გავლენას კიდევ უფრო მეტად ამძიმებს, ცხადია, და ყველა ის ზომა, რომელიც სუბსიდიაზე გადის, ამ კონტექსტში ცხადია მწვავე დისკუსიის საგანი ხდება, რამდენად სამართლიანია გადასახადების გადამხდელთა თანხების ისე განაწილება, როგორც ამას მთავრობა გვთავაზობს. მე ბევრს აღარ ვილაპარაკებ, ძალიან საინტერესო სტუმრები მყავს, ლექსო ალექსიშვილი და გია ჩკოფოია შემომიერთდებიან ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონებო და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ლექსო, თქვენგან მინდა რომ დავიწყო სიმართლე გითხრათ, აი ბევრი ვიფიქრე რა მეთქვა, ანუ პანდემიის გავლენა მეთქვა თუ ლოკდაუნის გავლენა მეთქვა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე და ბოლოს მაინც მეორე ფორმულირებაზე შევჩერდი იმაზე, რაზეც ვამბობდით, რომ ამის გავლენა უკვე მოგვიანებით უფრო მეტად გამოჩნდება და სხვა ფაქტორებიც არსებობს, ხო? მაგალითად იგივე საავადმყოფო სექტორი ან ჯანდაცვის სექტორი, რომ უფრო გამართული ყოფილიყო, შეიძლება ასეთი მკაცრი ლოკდაუნი არ ჰქონოდა ამ ქვეყანაში. Თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი შედეგია 16.6% იმ ლოკდაუნის პირობებში, რომელშიც ჩვენ ვიყავით და ახლა ნელ-ნელა ვხსნით ეკონომიკას? Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Პირდაპირ განმარტები დავიწყებთ ჩემი აზრით მთლად იმაზე, კამათი ეს რამ გამოიწვია, ესე იგი პანდემიამ თუ ლოკდაუნმა. ეს მე მგონია, რომ ამას არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ პანდემიით იყო გამოწვეული ის ლოკდაუნი და მერე შესაბამისად ეს აისახა ეკონომიკურ მაჩვენებლებში. ეს არის ერთ-ერთი ეს თქვა წინაპირობა ის, რომ ჩვენ ჯანდაცვის სისტემა სხვადასხვა პრაქტიკას ვაკვირდებოდით და ნაკლებ გავუსვიქოთ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, უბრალოდ რა თქმა უნდა, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი გლობალური ძურა ხდება ჯანდაცვის, ან ნებისმიერ სხვა, ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, ეს ხომ არ არის ჩვეულებრივი ეკონომიკური კრიზისისთვის დამახასიათებელი ვითარება, ეს არის ისეთი ვითარება, რომელიც სწდება ეკონომიკას, და როდესაც ესეთი მდგომარეობა არის კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბუნებრივია საკითხი დგება, როგორ უნდა უპასუხოს ამას. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ამ პატარა ქვეყანაში თავისთავად აუცილებელი საკითხი, ეხლა მსჯელობა იმის შესახებ, ლოკდაუნი ცოტა უფრო ნაკლები უნდა ყოფილიყო თუ უფრო მეტი, ეს ძალიან, ესე ვთქვათ, ძალიან პირობითია, ძალიან ზოგადია და ამაზე მსჯელობით ჩვენ, მე მგონია, რომ შორს ვერ წავალთ. ის რომ ეხლა არის მინუს 16 აპრილი აპრილთან მიმართებაში, ბუნებრივია, ეხლა შარშანდელი აპრილი გაცილებით აქტიური იქნებოდა, ვიდრე მთლიანად გაჩერებული ეკონომიკა. ჩვენ მიმდინარე წლის აპრილი პრაქტიკულად მთლიანად გაჩერებული ჰქონდა და მინუს 16% აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო. ყველა ჩვენ, მათ შორის ჩვენი კომპანიის სახელითაც გაკეთებული კონკრეტული პროგნოზები, რომელიც მეტყველებდა მერე საბოლოო ჯამში იმ მაჩვენებლებს, რომელმაც წლის განმავლობაში შეიძლება მიგვიყვანოს კონკრეტულ ციფრებამდე, მეტყველებდა იმაზე, რომ ვარდნა ცალსახად გარდუვალი იქნებოდა, საერთაშორისო
organizație bicamas ambobdnen da bunebrivia, ședegat guaps, esrat guaps. Ehlap, odlaze miștolovani sakit, hikneba isrom, ședgon period, iruli racuna it quasi sarisro, tvis machueneblit, chuenem jeloba, isevc, elvicat, zeikneba, zalian, zalian, iseti zogadi, zalian, cimstrebi, da, esver, mokcem strucurat, magram, amavedros, da sa picrebeliari, imtua sa zrisitrom, es machuenebeli, imokmedevs, beurschua machuenebeli, machuenebeli, sa bugetul șemu sau lebis nacelzec, raze chuen beurger visa obret, da, rac, outsilebeli, cina piroba, ikneba, imisaro, chuen, gacilebi, tu pro conservativul da, helmum cirne, du marto, tes procesi, șemgomi, pe periodistui, simitoro, isrom chuen, beuri pupuneba, da, guachimis, șesadle blubebiro, beuri schoada sunt sectorii, am periodist gan maluba și tundat gacerebuli, așenelebuli, is dava subsidiro, da, dava pinasut, imistui srom. Marti va da male am avut de tam drumare obidan. Es amas ești deba arim ochmedus da piricit. Contul productivului e cosi, cosu pro uare si ședeg is montani vidre, ce e zarmă cu genia. Uitoro, ideu meu, repertirom, ce e ramdeni hani mă guiță, sa amis ca ce e drumi periodi rogurii cineva cere s-ar uițit, da bune brevia am uitare bașit, tauirom dava nebo timas rom, gada sa hadis, gada mhtele bis pulit wapina se tim sector, epsomel sa-ți ședeg leba sa-ar putea ce e da pina seba, bune brevia es mișlovan sa gitri. Ebatonă, ghiastan gada, o să-mi dă ghicit, huit, ghia, ai sam șenebul sectori, armici da is sectori, romlistus ați lockdowni, armici da cu ala zem zime, ta și să bam să ce am gomes ai sa ha chideți economicul ordinis machuenebelze. Lexom cu daiți cu amim martule bit sau bari ai, da guciun stau in hătrom gușin del mam harda ce rispachet, ma machuri ce am tu zalin sa interesu adamiene și ți-a zrigat o orat, unde muhtes tu ara subsidiere, bet tu arunda muhtes subsidiere, bet ceriti mai interese pst cu enimo sa zreba. Meore, ai am surat și erti tuis surat și tchadi iarom, es șemdeg da șemdeg, am sur de baie smaciu nebeli, radgan economic au pro gaix neba, mă gram, ram de ned sorad miu divart dres, rasaciu neb, se smharda ceris paket, e bine uahlesi, iar is sam șeneblu sector, smharda ceris paket. Mă gândesc, când sunt urebels, când sunt nebartuit, sunt sirece sau alții, etc., garmar de bazgava kete, romelic, și am și gansa zvrau în context romelic, dacă mi s-au breb. Pirul Rick și unda itquas, isrom, isaveragors nebismier, socialul maulinas, maciori socialul economicul moțemul obasat, rogorțam maulinas, etobli obas, ca cine are rogorț economicul riganzomile bas, politicul riganzomile bas, mitu pro mașin rodesat, economicis configurația, economicul moțemul obaz, arsebitat, cansaz vraus, economicuri, agente bisnațulat, politicuri actori, gulis hop taurobebs, da, es, tak ideu pro amțuaveb, sam sakit, isuitare bar, rodesat, sam sakit, globalul rehasiate, nu, rasa cu eliau sau brot, pandemia ze, da, mat ze, psoplios reacția ze, carantine ze, a cam nișnalovani factori, azida, ce nu da vi sau brot, dar omelițari, Edgarit, inapiroba, რომელიც საბოლოო ჯამში ეკონომიკასაც განსაზღვრავს, არის ის თუ როა გზა აირჩიეს ქვეყნებმა ეკონომიკა თუ ჯანდაცვა. ხო და ესეთ გას ხოლმე საკითხი, თუმცა მე ასეთ საკითხის დაყენებას არ ვეთანხმები, მე ამას ცოტათი დავაკორექტირებდი და ვიტყოდი ესე, ხო ეკონომიკა დღეს თუ ეკონომიკა ხვალ. Რასაკვირველია, ამ ორ წერტილ შორის არის უდიდესი უზარმაზარი კონტინიუმი და ქვეყნის მთავრობებმაც, ასე ვთქვათ, სხვადასხვა გზა აირჩიეს. ზოგიერთი მათგანის, ანუ შეიძლება ორ კატეგორიად დაიყოს. Pirovitat, pirovitma categoria vectoria iro upro jandacua dres mimartulebit, zogiertma kveqneba iges jandacua khval, an upro dabalansebul politikas mimartes, rats shekheba chventan dakavshirebit, ak unda itkvas isit sauchileblat, ro politikuri komponenti tskhadia khonda gadatskvetilebas da rasakvrvelia chven zalyan gulupqveloebi unda vikhot, ro vtkvat, ro ასევე საქართველოში და ნებისმიერ სხვა ქვეყანაში იმ რეაქციას, რომელიც მოყვა SARS-CoV-2-ს, შეიძლება არ გააჩნდეს პოლიტიკური კომპონენტი, ეს ასე არ არის ცხადია, პოლიტიკური აქტორები, პოლიტიკური ინსტინქტებით ოპერირებენ და ნებისმიერ ქვეყანაში პოლიტიკური კომპონენტი მონაწილეობდა. ხო, რადგან ძალიან ცოტათ როგორ ხო, ანუ მინდა რომ ვთქვათ მათ შორის აი მხარდაჭერის პაკეტზეც, ანუ იმ გზაზე, რა გზაც არჩეული არის, ესე ვთქვათ, აი ეკონომიკის სამ კრიზისიდან გამოყვანის.
Ორად აქეთკენ მივდივარ, შესაბამისად ჩვენმა, ასე ვთქვათ, თავრობამ, პოლიტიკურმა აქტორმა, რომელიც არსებითად განსაზღვრავს ეკონომიკას ქვეყანაში, ამ პანდემიის და ლოკდაუნის პირობებში, მე დიდი ფსონი დადო ჯანდაცვა დღეზე, ხო? მან, ასე ვთქვათ, ეპიდემიოლოგიური სურათის შენარჩუნების მიზნით მაქსიმალური ჯანდაცვის ხვალინდელი დღის ფასი გადაიხადა, რაც გამოისახა კიდეც ეკონომიკაში. მე შედარებით ანალიზ ვერ გავაკეთებ, ანუ სხვა ქვეყნებში რა სურათი გვაქვს აპრილის თვესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერჯერობით ასეთი ინფორმაცია არ დევს, მაგრამ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რასაკვირველია არ არის. კარგი, კარგი, მე მინდა, ხო, ანუ მინდა რომ მოკლედ არ გვეყოფა დრო გამკლავებასთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა რომ ორივეს დაგისვათ ეს კითხვა და ამით მინდა რომ შევაჯამო ლექსო თქვენთან წამოვალ ახლა ამ კითხვით. ძალიან ხშირად გვესმის ჩვენ რომ ეს კრიზისი იქნება მოკლე, მძიმე, მაგრამ მოკლე. ეთანხმებით თუ არა ამ შეფასებას? ეს მოვისმინე IMF-ისგან, ეს მოვისმინე EBRD-ისგან, სხვადასხვა ანგარიშებში ვკითხულობთ ამას, რომ ეს იქნება მძიმე კრიზისი, მაგრამ იქნება მოკლე და ეკონომიკას აქვს გლობალურ შანსი, რომ ძალიან სწრაფად ამოტრიალდეს. ეთანხმებით თუ არა ამ შეფასებას და რა შემთხვევაში იქნება მოკლე საქართველოსთვის და ამით დავასრულოთ? ესე იგი, პირველ რიგში ბევრი რამ დამოკიდებული არის ისევ ამ სამედიცინო ჯანდაცვის მდგომარეობასთან დაკავშირებით. რამდენად არის მოსალოდნელი ეგრეთ წოდებული მეორე ტალღა და საერთოდ არსებობს თუ არა ამის საფრთხეები, და ბუნებრივია ეს არ არის დამოკიდებული არც საქართველოში ან რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე, ეს არის გლობალური თემატიკა და ბუნებრივია ჩვენს ძალებს მიღმა არის ეს, და ამაზე იქნება დამოკიდებული შესაბამისად ეს იქნება ხანმოკლე თუ იქნება გრძელი და რამდენად მკივნეული. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ეს იქნება ხანმოკლე შედარებით ვიდრე სხვა ეკონომიკური ხასიათის კრიზისები, ამას ვიზიარებ და ვეთანხმები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ აქ პირდაპირი გაგებით ეკონომიკური ხასიათის კრიზისი არ გვაქვს, ანუ ქცევა, რომელიც ეკონომიკურ მომხმარებელს გააჩნია, ეს ქცევა ჩვეულებრივ რჩება დღის წესრიგში ადამიანებს, რომლებსაც ჭირდებათ სხვადასხვა სახის სამომხმარებლო მოქმედება, რაღაცა იყიდოს ან უძრავი ქონება შეიძინოს ან სესხი აიღოს და ეკონომიკურად აქტიური იყოს, ამ მხრივ რაღაცა ცვლილებები არ არის. ბუნებრივია საერთო ჯამში ცვლილება მოხდება იმაში, რომ მოთხოვნა შემცირდება და ამ საკითხთან დაკავშირებით ბუნებრივია ეკონომიკური ეფექტები, მაგრამ თქვენგანაც მინდა რომ ცვლილება არ არის, შესაბამისად არ იქნება ეს. ნუ ლექსო რომ გაწვენებთ ზუსტად ერთი წინადადება, იმიტომ რომ ვეღარ ვასწრებთ, უნდა გავიდეთ, ნიუსი უნდა შემოვიდეს და ამიტომ ძალიან მოკლედ. იქნება თუ არა მძიმე, მაგრამ მოკლე ამავდროულად. და ამის პროგნოზი რასაკვირველია შეუძლებელია, რაც შეეხება წახალისებას, მათ შორის სამშენებლო სექტორისა. მე ჩემი ეკონომიკური იდეოლოგიით წარმოგვიქნებ იმ სკოლას, რომელიც სახელმწიფოს როლს ეკონომიკაში ვერ ხედავს, ამიტომ ბუნებრივია ასეთ ტიპის ასიმეტრიული სიგნალების გენერირება სამშენებლო სექტორში მოკლევადიან პირობებს შეიძლება ამან რაღაცა, ასე ვთქვათ, ეკონომიკის თვალსაზრისით მოთხოვნა წაახალისოს, თუმცა საშუალოვადიან და გრძელვადიან პირობებში ასიმეტრიულ სიგნალებს ყოველთვის უარყოფით შედეგები მოაქვს და ამიტომ ჩემი პასუხი მანდ იქნება ცხადია, ვერ მივესალმები. ანუ ჯერჯერობით გაურკვევლობა მაინც არის ძალიან ხარეზე. ძალიან მაგარი. კი ბატონო, კი, ეს ცალკე სასაუბრო თემაა და იმედი მაქვს, რომ ამაზეც მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ. ამით უნდა დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად გია ბოდიში, მაგრამ დრო არ გვაქვს, დიანა ტრაპაიძეს უნდა დავუთმო ახლა ეთერი. ლექსო ალექსიშვილი და გია ჩკოპოია იყვნენ ჩვენთან ერთად დროებით.